ხო, ვეტერინარიის სირთულეები. სირთულეებს წარმოადგენს კიდევ ერთი სფერო. ეს არის კვალიფიკაციული ვეტერინარიის არ ქონა, არ ყოფნა. ეს არის ასახული იქაურ მდგომარეობაზე, სადაც ის მოძრაობს. ესაჭიროება გადამზადება, ამას თავისი თანხები აქვს, ესაჭიროება გაგზავნა საზღვარგარეთ, ესაჭიროება იქიდან ცოდნის ჩამოტანა, მერე აქ უკვე გაზიარება და ამ ცოდნის გამოყენება თან ფერმაზე, ან იმ ადგილას, სადაც ის დაიწყებს მუშაობას და ის განაგრძობს ამ ცოდნის გაღრმავებას. არის კიდე ის, რომ შეიძლება იყოს ცოდნე, კი ბატონო, მაგრამ ვეტერინარს ერთ-ერთი საჭიროება ახასიათებს, ეს არის გამოცდილება. უნდა იყოს გამოცდილი აუცილებლად. უნდა ის გამოცდილება დამყარებული უნდა იყოს პირველ რიგში ცოდნაზე.